ახებს სტუდენტების საყოველთაო აღწერის პროგრამაში ჩაერთვებიან განათლების სამინისტროსა და საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს შორის გაფორმებული მემორანდუმის შედეგად ნოემბერში 1620 სტუდენტი დასაქმდება. საინფორმაციო შეხვედრები საქართველოს ყველა იმ ქალაქში ჩატარდა, სადაც უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები ფუნქციონირებს. კოტების განსაზღვრა უნივერსიტეტებში არსებული სტუდენტთა რაოდენობის მიხედვით მოხდა. ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა სტუდენტებისა, რომელსაც მიეცემა საშუალება, რომ მიიღოს აღწერაში მონაწილეობა, ჩაატაროს, დაეხმაროს აღწერებს და თვითონ ჩაატაროს აღწერა. 1700-მდე სტუდენტი სხვადასხვა უნივერსიტეტიდან მიიღებს ამაში მონაწილეობას. ანაზღაურებადი სამუშაო არის, რა თქმა უნდა, 400-დან 500 ლარამდე იქნება მათი ანაზღაურება. აღწერის პერიოდი ეს არის 5-დან 19 ნოემბრის ჩათვლით, ხოლო მოსამზადებელი ტრეინინგი ჩატარდება 23 ოქტომბრიდან 1 ნოემბრის ჩათვლით. ამ პერიოდის განმავლობაში ცხადია სტუდენტებს მოუწევთ სრული სამუშაო გრაფიკი დატვირთვა, ანუ საუბარია 8 საათზე, ანუ დღეში მოუწევთ 8 საათის განმავლობაში მუშაობა. ერთ აღმწერს, ანუ ერთ სტუდენტს ამ შემთხვევაში ექნება აღსაწერი 2 კვირის განმავლობაში 120 ოჯახი.